Mesame sectori da moukidebeli sagamozebo mekhanizmi sheknis iniciativit parlamentis mimartavs. Arasamtarobo organizatsiebis zarmadgelebi amboben rom uqeba samartodamtsolta mier chadenili danashaulebi unda gamoizios. Khelmzvaneli da moukidebeli figura unda iqos romelsats parlamenti aerchevs. Shekhvedras dges saparlamento umravlesobis zarmadgelebits daest. Problemebi arsebobs institutsiouri tsamebastan ara adamianro moqrobastan zogadat bzolastan dakavshirebit. Შეიძლება სისტემური პრობლემები უფრო წარსულ შეიძლება, მაგრამ დღესაც ათეულობით მსგავსი ფაქტია, სადაც გამოძიების ეფექტურობასთან დაკავშირებით გვაქვს ნიშნები. ჩვენ 4 წელია ვიმეორებთ, რომ აუცილებელია ამ სისტემური პრობლემის მოგვარება და სისტემური პრობლემას ჭირდება ინსტიტუციური ცვლილებები, ანუ ახალი ინსტიტუტის შექმნა და არა უკვე არსებული ინსტიტუტებში გარკვეული კოსმეტიკური სამუშაოების ჩატარება. პროექტი, რომელიც იუსტიციის სამინისტრომ წარმოადგინა დამოუკიდებელი საკანონმდებლო მექანიზმის თაობაზე, absolut არეეფექტურია და ვერ პასუხობს საერთაშორისო სტანდარტებს. Ამავე დროს მომზადებულია სამოქალაქო საზოგადოების მიერ ძალიან სერიოზული ინიციატივა იმისთვის, რომ მართლაც დამოუკიდებელი სტრუქტურა განეხილავდეს არასათანადო მოპყრობას სხვადასხვა ტიპის სამართალდამცავ სტრუქტურებში. ფიქრობთ, რომ მაშინ, როდესაც ძალიან დიდი უნდობლობა არის სამართალდამცავების წარმომადგენლების მიმართ, რადგანაც ბოლო პერიოდის განმავლობაში ბევრი ფაქტი იყო, როდესაც მათ მიერ უფლებამოსილების გადამეტებაზე საუბრობდით ჩვენ, ამ პირობებში მნიშვნელოვანია რომ მაქსიმალურად ეფექტური მექანიზმი შეიქმნას. სხვა შემთხვევაში ეს მექანიზმი იქნება, მაგრამ მის მიმართაც ნდობა არ იქნება საზოგადოებაში.